ოდი, მოდი, მოდი, აქ გავი ყველა. ეწოდე, მაცავე, ო, მაცა. თუნდო, მელა, ბიჭო, გაგებინა. მოდი, მოდი. სოფლიო, დაუ, ამაში ვერაფერს არ ხედავ, რა მომეთი, შენ თუ მოგაცით და. მაქლა. და. მაქლა გასწოლა, ბლად. აუ, აუშენდით, ბლად, გნიდუშ მაგალია. ო, იპო, ე. კი, ბლად. თბილი ალობიანი. კი, მაგალი თბილია, ბლად, აა, გამომახვილა. აი, მაგალია, მაგალი. მიდი, მიდი, მოძებნე კიდე რაღაცა. აუ, შენჩი მოფასწიცავარ, ბიჭო. ა? მამას პური, თო? მამას პური, თუ დედას პური, ბიჭო? აჰო, დედას პური, დედას პური. აუ, რა მევასება, ბიჭო, ახოდი ისინი, რა ქვია? სპარსული პურები, თო? სპარსული თუ მესხური, ბიჭო? ხო, მესხური, მესხური. ხოდა, რა? აუ, შენჩი მოფასწიცავარ. ჩერქეზეთი გაეძრო. ჩერქეზეთი კი არა, ჩებუეკი, ვახჭის, ბიჭო, თო, აოჯახავს. ეს შეიძლება ერთია სულ შემარჩინო, ბიჭო. რატო? გადასწოლეთ იგი რაღაცა წაიგითხე, იცოდე. მიდი რა შეძმობას პიცავ არ ახლა, ბიჭო, რა. დაი, მოძებნა, ახლა ზღაპე იქნება. მადაიქნება, მადაიქნება. იქნება. მოიცა ბლად. ვოიც ახლა უნდა ვიპოვოთ ის რაც იმენა განძია, რა და რაც იმენა ყველაზე მაგარი. მიდი, მიდი აქ იქნება, ხო. გნიდუშ? ნახე, რა გაიჩიტა, თო. მოგეთხარ ვიპოვით მეთქი, ბლად. აუ, ჩემი. აუ, ჩემი ამა შეხედე, თო. აუ, ესენი იმენა ჩახცეული მილიონერები ყოფილან, რა გიწოლი, ბლა? იმენა ოლიგარქის კაცობი ჟემო. იმენა ოლიგარქების არიმასკი, ხო გითხარი, მიდი, ბლა? მომისმინე, რა? რა? ამის მენა ზმურად რა გავიდე და აფთიახი დავაყაჩავ, ზო? აფთიახი აპანჩინო დავაყაჩავ. ბიჭო, რავი, ამდენმა ცომეულ მარ გამხრჩოს, თო. რა ხდება, აქ ვერ გავიგე? შენ ვინახა? გასწია ვინა? ო, ვინახა მერე. ხარი, ხარი. ვაგიდა. დაჭაკია. დაღუჭი, დაღაჭი. ვაგიდა. ვერ გავიგე რა? ინფორმაცია, ბიჭო, სანდალი. ინფორმაცია, ვერ გავიგე. დაღაჭი. სანდალი, დავაჭრი, დავაჭული, სანდალი. ა, მაღაჭაღებთ? არა, გეფელები. მე რა გითხარით? მე თქვენ გაწო, რა უხერხულში ჩამაგდეთ? ახლა გაწო, რა დროს ყაჭაობა? ღამის პირველი საათია. კაჭაობა თუ კიდე მომძანდი დილის 7 საათზე, ვისხე მუშაობას, მუშაობ 10-მდე. როცა კიდე დებისმიერ დროს დამაღაჭახეთ. ეს რამდენს ლაპარაკობთ? ხო, ხო, მაგრამ გაუნებთ, კიდეა თამბე და დამაღაჭახეთ. ხო. დამბისმინება. შენი საქმე არაა, რა? არა, მე კაცო გირჩევთ, მაგრამ ისე ჯობია. თონის დაღაჭახება საკითხავენ, ერთ კაცს ბანკი დააღაჭახო, ბანკი მეტი ფულია მაგში. ოკორი ბანკი. ისე მამათ მართალია, მაგრამ როგორ? შენ როგორ დავაღაჭახებდი? ბიჭო, შეიძლება ხალხი ვარ იმ ბანკიდან, იმდენი ფულის თავ აუ, და ვერ გავიგე აკეთე კი? ეხლა შევჭამთ, მოძოლიელდე, ბიტზმა, ო? და ხوار ზაგ დავაღაჭახებთ იმ ბანკს, გაიგე? მიდი ხო დავაიაქედან მოდი ზედა ფიქო. პოლიციას და ხმარ დახსნეს, თორე დაგმრიდა შენს მობას ფიცავ. რა პოლიცია? გაიგე? პოლიცია რა? ო, ო, მიდი კოცი, მიდი კოცი. თუნდა მედოს. ჩემ ძმობას გაფიცემ. ამის მერე აღარაფერი აღარ გავძავცოთ რა. რატო ძმო, ბიჭო, ჯერ დიდი ქუში წინა გვაქვს დასასმელი, თო? გავიშალებით რა, ბლად, გავიშალებით მაგალაც. ბიჭო, ჯერ დიდი ქუში დავსვა და მერე პენსიაზე გავარ, რა შეიძლებაოს პიცავარ. დიდუშ, აღა უნდა გავძავცოთ, ბლად, ისეთი რომ დიდი ქუში დავსვა. ე, ბიჭო, ყველა მძარცველის ოცნება, ძმაო. საშაურმე. საშაურმე. ე, ბიჭო, პაპო შეიძლებაოს პიცავარ? პოლიციათო. აუ, ჩემი 1000 გაუხსნელი საქმეა და რაღა ეს საქმე გახსნეს, ხო? გაუბედულობა. ჩემი პოლიცია. არ გაიძვეს. მეტი რაღა უნდა გავიძე, ჩემი გამოფესკულები ვარ იმენა თონის პურით. ძოასე გვახსენა პოლიცია ხალხა, ვერ ვიძრევით ისედაც. აი, ჩემია დაგვნებდეთ, დაღარეთ იარაღი და ჩემ შემოვდივართ. შემოვალთ ისოთ რაღა. ჯერვალი ხავს.
შემოიყვანს არ შემოხვიდა თორე ხელს გამოჭრით თქვენს მოფას პიცა ვარ ბიჭო ბოშები მოი და ბიჭო გარბუშკა მაგ შეჩება მოდებული რას გმრიდა ო დავიდანებეთ ბაჭი ხენი მოთხოვნები რა არის ჩველი მოთხოვნები რა არის და პირობები რა გაქვს ძევას ამიტომ ვიტყვი უთხავი ეხლა უთხავი ჩველი მოთხოვნები ეძბაო ო 2 მილიონი შვეიცარიის ბანკში მაგალია ფიფრინავი შვეიცარიამდე სავსებაკი თუ ჩავიდეთ რა ხო კიტრი ყველი მწვანილი ხორცი ღვინო რა ვიცი რა მეტი რა გვი და კიდე ეს ტალხულის ლიმონადი მაგალა მოვაწება ლიმონადი გვიდა ტალხულის ოღონდ რა ლიმონადი კი დაგვნები ჩირჩემია დაგვნები თუ შემოვალ იწოდეთ გამიში ეს რა მომალდეს გალბუშკა მართლა მართლა რა ბიჭო მართლა შემოვიდე შენს მომბას პიცა ვარ თუ რა ვქნა ძმა როგორ მომიცით რა გავაკეთოს ვაჰ ბიჭო ეხლა შენს მომბას პიცა ვარ ბოლი პოლიცია როა შემოვიდეს იმენას დანა ჩაგარჭობს ზურგში შენს მომბას პიცა მე აპოლჩი ჩამალჭობ თო აფა შეჭება ლავაშის გამო ხوار ჩავჭდები ციხეში თო დარჩელებო იცოდეთ სპეცრაზმი არის გამოძახებული წუთიწუთზე მოვა გირჩევნია დაგვნედეთ წუთიწუთი აქ იქნებიან აი შეხედეთ რომელი საათია რა ჩემ საათს გაფუჭ და დარჩელო რომელი საათია მითხარი მე 5:06 რა რა 5:06 რავი ამ საათის ნობალო ვიცოდე და თავში ტვინი მქონდეს საცხობს კი არ გავიტანდი შეჭები ტულბაილა აუ და ტექ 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 დაგიხვიდათ ბიჭო! ოჭერ დაგიხვიდათ იმერული ყველა. მე ჩუმად ერთი წამით ფეხმა არ მოიღოთ, ჩვენამდე მოხვედით. ახლა გვაცადეთ პროფესიონალად. ჩვენ შეგვახვედეთ ცოტა. ჩვენ არიცით როგორ უნდა და გვიყურეთ ჩვენ. ახლა ძმუნოსია. რა ჩუმადია მე? რა გულ. მოიგა! დაწოთ! დაწოთი დროზე ყველა! დაწოთი! დაწოთი დროზე! ხელები მაგრა. წევალ ბრატ უკვე ჩვენ. ყვა! აუ ნახე რა საჭმენებია მე. არგი ნა არ შე. ყვა მეთქი! აი ამას რა თქვია მერი. ე? ის ის. ნუ ზამო ხო.